მართმადებელ ქრისტიანებს განსაკუთრებული დღეები ელოდება წინ 24 აპრილს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ვიზეიმებთ. როგორ უნდა შევხვდეთ ამ დღეს და რა ტრადიციებს უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება ამ თემაზე დღეს ჩვენთან სტუმრად მოგზანდა ვაკის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი მამა საბაჭი კაიძე. მოგესალმებით. ივან შედავით მამა საბა. ყოველთვის გვიხარია. ჩვენთვის გამასპინძლა. ძალიან გვიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ დღეს შევეცდებით რომ ყველა ის ძირითადი კითხვა დაგისვათ რომელიც ina sa saagdgomot maqurebeli gasakutrebis da interesebuli. Ki batona da pirlali ratkma unda unda davitsqot tsiteli paraskevit da am dghis mishnelobaze rom gvesaubrot. Kidev ertkhel mogesalmobit, mevesalmobit tkvens maqurebels, mikharia tkventan stumroba. Dghemondel dghis rats yeixeba. Modi meji ai sogadad mimovikhila vam kviras, imetor es ari zalem mishnelovani kvira, mteli marxvis, mteli did marxvis kamalobashi. Ჩვენ მზადდებით ამ კვირისთვის და ცოტა უფრო შორიდანაც რო დავიწყოთ, მთელი ლიტურგიკული წლის განმავლობაში ეკლესია ემზადება დიდი მარხვისთვის და კონკრეტულად მერე აი ამ ერთი კვირისთვის, რასაც ეწოდება ვნების შვიდეული. ემინდა თქვა და უთრა მაყურებელს, რომ ვნების შვიდეული ცალკე გამოყოფილი მარხვა, ეს არ შედის იმ დიდ მარხვაში. იმას ეწოდება წმინდა 40, ანუ ის 40 დღე ცალკე არის. Da, მიუხედავად იმისა, რომ ებმის პირდაპირ იმას შემდეგ უკვე ეს ნებიშვიდეული ითვლება უკვე ცალკე კვირეულად, ცალკე მარხვად. რატომ არის გამოყოფილი ცალკე? იმიტომ, რომ ამ კვირაში ყოველი დღე არის მნიშვნელოვანი. ყოველ დღეს დიდი ეწოდება, დიდი ურშაბათი, დიდი სამშაბათი და ასე შემდეგ, დიდი შაბათის შაბათი. რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი ეს დღეები? იმიტომ, რომ ეს ის დღეებია, როდესაც უფალმა ბოლო დღეები გაატარა ამ ქვეყანაზე ხორჩინყოფობის დროს, ჩვენნაირ ხორჩინყოფობის დროს, თორე ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ის აღდგა, შემდეგ უკვე რა თქმა უნდა 40 დღის განმავლობაში კვლავ იყო მოწაფეებთან, ოღონდ მხოლოდ მოწაფეები ხედავდნენ უკვე მას და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და მენელსაცხებელი დედები, ანუ ის ადამიანები, ვინც მასთან სულიერად ახლოს იყვნენ. რატომ არის მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე განსაკუთრებულად? დღევანდელი დღე გახლავთ ყველაზე მძიმე და ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ეკლესიის ისტორიაში და ზოგადად ეკლესიის თვითონ ისტორიულად ეს დღე, როდესაც მართლაც მოხდა ეს ყველაფერი და ყოველ ამ დღეს ჩვენ რა თქმა უნდა იმ უდიდეს ტრაგედიას ვიხსენებთ, რაც კაცობრიობას თავს გადახდა. ეს ესეთი პარადოქსული დღე არის, თან არის უაღრესად ტრაგიკული დღე, იმიტომ რომ მსგავსი დანაშაული კაცობრიობას არასოდეს არ ჩაუდენია. ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, რომელიც კი მოხდა ადამიანის არსებობის ისტორიაში, რომ ადამიანმა ქმნილება მასზე შეყვარებული, მისთვის გამოსახსნელად მოსული, განკაცებული ღმერთი გაასამართლა და ჯვარზე გააკრა და მოკლა. აი ამაზე მძიმე დღე არ არსებობს და უამრავი ქადაგება აქვს მიძღვნილი ამაზე. წმინდა მამა სხვადასხვა პერიოდში ერთი მეორეზე უკეთესი ქადაგები, რომელიც სული შემძრელია და აი ბოლომდე გაგრძნობინებს აი ამ დღის ტრაგიზმს კაცობრიობისთვის. და მეორე მხრივ ეს დღე გახლავთ უდიდესი ზეიმის დღე, სულიერად თუ შევხედავთ, იმიტომ რომ სწორედ ამ დღეს უფალმა ჯვარზე გააკრა ჩვენი ცოდვები. აი მნიშვნელოვანი რა არის ისიც, რაზე მინდა გაგიმახვილოთ ყურადღება, რომ ალბათ ბევრჯერ მოგისმენიათ ეს ფრაზა, რომ ქრისტემ კაცობრიობის ცოდვები იტვირთა. აი რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, ჩემო ძვირფასებო, რომ ქრისტე არ იყო ღირსი იმ სასჯელისა. ქრისტეს არაფერი არ დაუშავებია. ცხადია, ხო ის ღმერთი იყო და მას სიკეთის და სიყვარულის მეტი არაფერი არ უქადაგია, არაფერი არ დაუთესია ამ ქვეყანას. ადამიანთა ცოდვები, თითოეული ჩვენთაგანის ცოდვები იტვირთა, ნიშნავს რას? რომ ის სასჯელი მიიღო მან, რომელიც მთელ კაცობრიობას რეალურად ეკუთვნოდა. ანუ ჩვენ გვეკუთვნოდა ის სასჯელი ჩვენი ცოდვებისგან. ის ჯვარი, ის ტკივილები, ის შოლტები, ის დაცინვა, ის სახეში წემა, ფურთხება, ეკლის გვირგვინი, ყველაფერი აბსოლუტურად. ქრისტეს ეს არ ეკუთვნოდა. აი ნახეთ სიყვარულის ბუნება როგორია, რომ სიყვარული თავგანწირულია. ევფალიასაც ამბობს, რომ ვისაც უნდაო, რომ მე შემომიდგესო, პირველი, რასაც ასახელებს, ეს არის უარყამ თავითვის. აღიღე ჯვარითვის და შემომიდექმე, იმიტომ რომ შეუძლებელია შენ თუ შენი თავი არ უარყავი, ისე შეძლო იმ უფლის ჯვრის აღება. აი ნახეთ, ქრისტემ ეს გააკეთა. აი ნახეთ, მნიშვნელოვანი რა არის, იცით?
ყველა ფერი რა ჩვენ ქრისტემ გვასწავლა, უპირველეს ყოვლისა თავისი პირადი მაგალითით გვაჩვენა. ის მტრის სიყვარული, ჯვრის აღება, ის თავის გაწირვა. Ნახეთ რას გვეუბნება, მცნებას ახალსა მიქცემ თქვენ. Აი დაიყვარებოდით ურთიერთას, ვითარც ამე შეგიყვარენ თქვენო. Სიყვარულის მცნება ახალი არ იყო კაცობრიობისთვის, მაგრამ აი ის სიყვარული, როგორც უფალმა შეგვიყვარა, ის თავგანწირული სიყვარული, რაც მან ჩვენთვის გამოავლინა, აი ეს ნამდვილად სიახლე იყო. Და აი ამისკენ მოგვიწოდა ჩვენ, რომ თავის უარყოფა უნდა შეგეძლოს, თავის გაწირვა უნდა შეგეძლოს და მან ღმერთმა სრულიად უცოდველმა, სრულიად უდანაშაულმა ჩვენთვის ცოდვაში მყოფებისთვის და დამნაშავეებისთვის, რეალური დამნაშავეებისთვის, ჩვენს გამო თავი გაწირა. ჩვენს გამო გაწირა თავი. იმისთვის, რომ ჩვენ გადავერჩინეთ. ჩვენს გამო მოკვდა. აი გუშინ საოცარი საკითხავები ეკითხებოდა, მოგეხსენება დიდი ხუთშაბათი იყო და საოცარი საკითხავები იყო. ერთ-ერთი ისეთ საკითხავი იყო, სადაც ნათქვამი იყო, რომ უფალო მიმართავს ჰიმნოგრაფი მამა. შენმა ყოველმა სხეულის ნაწილმა განიცადაო ტკივილიო და იქ ჩამოთვლისო თავმაო ეკლის გვირგვინიო. შენმა ლუყებმაო სახეში ცემაო, შენმა პირისახემო ფუთხებაო ადამიანებისაგანო, შენმა ყურებმაო აუტანელი სიტყვებიო ის გმობის სიტყვები და ცილისწამების სიტყვები, რომლეთაც გასმენინებდენო და რასაც ისმენდიო. ხელებმა და ფეხებმაო ლურსმნებიო და შენმა რაღაცა სხეულს აი ნასხამნი ქვია ძულქართულად ამ ეს კუნთებს რო ვეძახი ჩვენო. სრულზე შოლტები ურტყის, ანუ აი თავიდან ბოლომდე და თანაც ესეთი ადამიანი, ესეთი დაცინეს, სილი დასწამეს, სახეში აფურთხეს, ურტყეს, რა ვიცი, რეები არ გაუკეთეს, შოლტები და თან როგორი შოლტები სცემდნენ, ალბათ იცით თქვენ ხო, ეხა ისტორიულად აი ტურინის სუდარა, როდესაც გამოიკვლიეს ტურინის სუდარას მეხუთე სახარებას უწოდებენ, იმიტომ რომ მასზე აი პირდაპირ აღბეჭდილია ეს ყველაფერი და თუ რა ტკივილები განეცადა უფალო. იქ არის დახასიათებულია, შესწავლილია, რომ როგორი შოლტებით სცემდნენ, ანუ ეს იყო ხარის ტყავისაგან დამზადებული შოლტები, რომელსაც ბოლოში ჰქონდა კაუჭებიანი რკინები მომული, რომ მოხვდებოდა ზურგზე ადამიანს, მხურცებს აგლიჯავდა მერე უკან. Ну აი წარმოუდგენელი ტკივილები ხო, აი რა საშინელებები განიცადა უფალმა. დღეს გააკეთა ყველაფერი ჩვენთვის, ჩემუძვრფასე, ჩვენს გამო და სწორედ ამ დღეს მან ჯვარზე შემშვალა, როგორც ეკლესია ამბობს, ჩვენი ცოდვები. გამოგვიხსნა თითოეული ჩვენთაგანი ცოდვების მონობისაგან და ტყუილობისაგან. ალბათ გინახავთ და მიგიქცევიათ ყურადღება, როდესაც იკონოგრაფიულად გამოიხატება ხოლმე ჯვარცმა. ჯვარცმის დაბლა მიგიქცევიათ ალბათ ყურადღება, თავის ქალა არის ხოლმე გამოსახული. ბევრმა არ იცის ეს რა თავის ქალა. ზოგს რაღაცა მეკობრეების ნიშანი გონია ხოლმე, ესე გადაჯვარედინება მართლა, მე მომისმენია ესეთი რაღაცები. ამ დროს ეს რა არის, ნახეთ? ეს არის ადამის თავის ქალა. და ისტორიულად ეს საეკლესიო გადმოცემა ჯვარცმა მოხდა სწორედ იმ ადგილზე, სადაც ადამის თავის ქალა და სადაც ადამი იყო დაკრძალული, ანუ ჩვენი პირველი წინაპარი, ხო? და როგორც ეკლესია ამბობს, აი სწორედ იმ დროს, როდესაც უფლის გვერდიდან გარდამოდენილი სისხლი მიწაზე დაავარდა, სწორედ ის მოხდა ადამის თავის ქალას და ადამის სახით მოხდა ადამიანის მთელი კაცობრიობის ცოდვების გამოსყიდო. ანუ ეს მხოლოდ ღმერთ შეეძლო, მეტი არავის. და ღმერთმა ეს გააკეთა. ამიტომ არის ეს უდიდესი დღე და ამიტომ არის ეს უმნიშვნელოვანესი დღე ყოველი ქრისტიანისთვის და მე ვფიქრობ და მე მინდა უთხრა და ვთხოვა თქვენი დილის ეთერითაც ვისარგებლებ. რომ მე მინდა მიმართო ყველა ქრისტიანს, ყველა მართლმადიდებელს, ყველა იმ ადამიანს, ყველა ქართველს და არაქართველ საქართველოში მცხოვრებს, ვინც ეხა თქვენს გადაცემას უყურებს, რომ აუცილებლად თუ ის თავს ეკლესიის წევრად თვლის, თუ ის თავს ქრისტიანად თვლის, აუცილებლად მივიდეს დღეს 2 საათზე საქართველოს ყველა ტაძარში, იქნება გარდამოხსნის მსახურება, რაც ნიშნავს იმას, რომ დაბრძანებული იქნება ტაძარში ცენტრალურ ადგილზე ჯვრიდან გარდამოხსნილი უფალი და თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიტირო. დღეს ყოველი ჩვენთაგანი, ყოველი ქრისტიანი ვართ ჭირის უფლები. ჩვენ ყველაზე ძვირფასი და ყველაზე უდანაშაულო მიცვალებული ყოფს დღეს. ჩვენთვის ჯვარცმული და ჩვენთვის მომკვდარი ღმერთი და ამიტომ არ უნდა დავიზაროთ არც ერთმა ჩვენთაგანმა და პირიქით. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ყველა საქმე გადავდოთ და მივიდეთ. აი როგორც
ჩვენ ხო ტრადიციულად ესე გჩვევია ხო, როდესაც ვინმე ჩვენი ახლობელი გარდაიცვლება, ან ჩვენს ახლობელს გარდაიცვლება ოჯახის წევრი, ყოველთვის ეს ელემენტარული ეთიკაა, ხო, ჩვენ გადავდებთ ხოლმე რაღაც ჩვენ საქმეებს და მივდივართ, რომ ჩვენი თანაგზნობა გამოუცხადოთ ჭირის უკალს, ხო, და ჩვენი პატივისცემა გამოხატოთ იმ გარდაცვლილის მიმართ. Ეს როგორც არასდროს ისე გმართებს დღეს. და რაც მთავარია, ეს იმისთვის არის, რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ სულიერად სწორად მომართულნი. და მე არაერთხელ მითქვამს მრევლისთვის, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი მოძღვარი ეუბნება იგივეს, რომ აუცილებელია, რომ შეეცადო, რომ ქრისტეს ტკივილები განიცადო, აი ეს ვნების შვიდეული, იმიტომაც ქვია ვნება, რომ ის ვნებები, რომელიც უფალს მიაყენეს, ის ტკივილები, იმისთვის, რომ შემდეგ უკვე შენთვის აღდგომის დღესასწაული მარტო გასტრონომიული დღესასწაული არ იყოს და მართლა განიცადო ისე ის სიხარული, როგორც საჭირო. მამაო, ამ მნიშვნელოვანია ეს წითელ პარასკევს, რა თქმა უნდა, შემდეგ მოსდევს უდიდესი სასწაული ქრისტიანულ სამყაროში, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ძალიან ხშირად სხვადასხვა კუთხეში, სხვადასხვანაირად აღინიშნება და ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი თქვენთან მინდა გადავამოწმო ეს საკითხი და მაყურებელსაც რომ მოგესმენინოთ. აღდგომის დღეს ჩვევია ზოგიერთ თავენთ მიცვალებულების საფლავების მონახულება. რეგიონებში ეს არ ამარტო, შორის თბილისშიც. კი, აი აღდგომის დღეს გადიახ ხოლმე საფლავზე და აი რამდენად სწორია ხო ეს? ტრადიციებში არის, აი გეტყვი ჩემო კარკოს, ნახეთ. ზოგადად ეხლა მე რო გითხრათ, რომ ეხლა რამე შავდება, ხო, არაფერი არ შავდება, არაფერი, არა, სულიერადაც არაფერი არ შავდება, იმიტომ რომ ნახეთ აღდგომის ტროპარში რა წერია: ქრისტე აღსდგა მკვდრეთით, სიკვდილითა, სიკვდილისა დამთრგუნველი და საფლავების შინათა ცხოვრების მინიჭებელი. ანუ ქრისტეს აღდგომა მარტო ცოცხლებს არ შეეხო, ქრისტეს აღდგომა შეეხო მთელ კაცობრიობას, იმათაც, ვინც ქრისტემდე ცხოვრობდა. ჯოჯოხეთში შთასვლით, იმ ჯოჯოხეთის დარღვევით და ეშმაკის დათრგუნვით, უფალმა სწორედ რომ მანამდე გარდაცვლილი ადამიანების, რა თქმა უნდა მართალი ადამიანების სულებიც გამოიხსნა და დაუბრუნა მათ სასუფეველი. ამიტომ ჩვენს გარდაცვლილებსაც ულოცავთ და ზემ, თუ კი ადამიანი სწორი განწყობით მედის აღდგომა დღეს სასაფლაოზე, და რა არის ეს სწორი განწყობა, ნახეთ, რომ თავის მიცვალებულებსაც ახაროს აღდგომის დღე. მას უნდა უხაროდეს ის უპირველეს ყოვლისა, რომ ეს დღე შლის ზღვარს გარდაცვლილებსა და ცოცხლებს შორის. ჩვენ ყველანი ვერთიანდებით ქრისტეში. დაირღვა ის, აი ნახეთ, იოანე ოქროპირის ალბათ მოგისმენიათ ბევრჯერ, როდესაც დასწრები ხართ ლიტანიობას და საადგომო მსახურებას, ცისკრის მსახურების შემდეგ იკითხება ხოლმე ტრადიციულად იოანე ოქროპირის საზეიმო ქადაგება, რომელიც ჩემი უსაყვარლესი ქადაგება არის, სადაც საოცარი საზეიმო ელფერი და ხასიათი დაკრავს ამ ქადაგებას, რომ აი დღესასწაულები და ტრიუმფია, სიცოცხლის სიკვდილზე გამარჯვების ტრიუმფია, რომ სიკვდილი დამარცხდა, სიკვდილი მოკლა მხსნელმა ჩვენმა, როგორც წერია საეკლესიო ჰიმნებში, ხო? და სიკვდილი თუ მოკვდა, სიკვდილი თუ დამარცხდა, მაშინ ყველანი ცოცხლები ვიყოფილართ, ესე არ არის? აი ჩვენ სასულიერო პირები, როდესაც ყვეთავთ, როდესაც წირვაზე მსახურობთ, ხო? წირვის წინ პროსკომედია, როდესაც ხდება ყვეთა, როცა ხდება, ჩვენ მიცვალებულების და ცოცხლების ნაწილებს, მათ სახელზე ამოღებულ ნაწილებს ერთ ფეშხუმზე ვათავსებთ. და ეს ყველაფერი ერთად ჩაესვენება შემდეგ წმინდა ბარძიმში, სადაც უფლისმენდა სისხლიან. ეს არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენ ერთნი ვართ. უფალი არ არის მხოლოდ ცოცხალი ადამიანების ღმერთი. ისინი ცოცხალნი არიან უფლის თვალში, იმიტომ სულიერად თუ კი ადამიანი ცოცხალია, ის მუდამ ცოცხალია. და თუ კი სულიერად მკვდარია ადამიანი, მინდა ესეც გითხრათ, რომ შეიძლება ეს ფიზიოლოგიურად ცოცხალი იყოს, მაგრამ მაინც მკვდარი იყოს. და ეს არის, აი ეს არის ტრაგედია. აი ეს არის ტრაგედია და არა ფიზიკური გარდაცვალება. იმიტომ რომ ფიზიკურად ეხა საკუთარ სიცოცხლეს გახსოვთ ალბათ თქვენ, რომ ძალიან ბევრი წმინდანი არც უფრთხილდებოდნენ, იმიტომ რომ მათთვის იმდენად მნიშვნელოვანი და ღირებული იყო მარადიული მათი არსებობა და მარადიული სიცოცხლე, რომ ეს ფიზიკური ცხოვრება მათთვის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა დროებითი სამყოფელი, მათი გამოსასწრელი პერიოდი იყო, ისინი ამას ესე აღიქვამდნენ, სწორად აღიქვამდნენ. ესეც არის, იცოდნენ მათ, რომ ეს ფიზიკური სიცოცხლე არის ჩვენი ნების, ჩვენი არჩევანის გამოსახატი პერიოდი, რომ ჩვენ დავადასტურო ჩვენი არჩევანი ღვთის წინაშე, რომ ჩვენ ღმერთს ვირჩევ, ჩვენ სიწმინდეს ვირჩევ, ჩვენ უფალს ვეუბნებით, რომ შენ მიყვარხარ უფალო, შენთან ერთად მინდა, მე მადლიერი ვარ შენი გამოხსნელი მსხვერპლის და მინდა რომ შენთან ერთად ვიყო უფალო, აი ამას ვეუბნებით ჩვენ ღმერთს. და ესეთ შემთხვევაში ჩვენ ცოცხალნი ვართ. აქაც
და შემდეგ უკვე გარდავიცვლებით მარადისობაში და მარადის სიხარულში გავაგზავნებ ჩვენს ხალხს. კი ბატონო, მამა, მინდა რომ საღდგომოს უფრაზეც ვისაუბროთ, რომ მე შემდეგ უკვე ტრაპეზია და როგორი უნდა იყოს ზოგადად საღდგომოს უფრა და მინდა მაინტერესებს წითელი კვერცხის მნიშვნელობა, ასევე პასკის მნიშვნელობაზე და ყოველთვის მაინტერესებდა აი მაგალითად ზოგი ფერად კვერცხებს ღებავს, ზოგი რაღაც დეკორაციებით აფორმებს. აი ეს რამდენად მართებულია? ხო, აი მე ბავშვობაში მინახავს. ხო, რაღაცა ფერადი კვერცხები. ეხლა კათოლიკური. ეხლა ძალიან ხო, კი. კვერცხებიდან დავიწყოთ მაშინ კი ბატონო, ანუ ეს ფერადად შეღება, რა თქმა უნდა, უკვე იმ შინაარს კარგავს, რის გამოც ის კვერცხი იღებება, რა თქმა უნდა. ხო, ეს უკვე რაღაცა, კი, ნამდვილად ესეა რა და მე არა ვარ მომხრე ამისი, იმიტომ რომ ისინარსი თუ დაეკარგა, ნუ მაშინ ეს ეგრე ფერა და სხვა სხვა ფრად შეიძლება. სხვა დღეს შეგიძლია. ნებისმიერ დღეს შეგიძლია. ზუსტად ესეა რა და ეხლა აღდგომის დროს წითლად იღებება კვერცხი. ან ეხლა ამაზე არაერთხელ მოგვისმენი ამასთან დაკავშირებით, ანუ რა არის ეს კვერცხი, არის სამყაროს სიმბოლო. ხა გადმოცემით სამყაროს სწორედ კვერცხის ფორმა აქვს და არა ესეთი ზუსტი სფეროსი. სამყაროს სიმბოლო. რომელიც ქრისტემ გამოისყიდა საკუთარი უბიწოსის ხით, იმიტომაც არის წითელი და იცით ალბათ ეს ისტორია, რომელიც ტიბერიუს კეისარს და მარია მაგდალინელს უკავშირდება, როდესაც მივიდა მარია მაგდალინელი და ახარა ტიბერიუს კეისარსო ქრისტე აღდგაო, უთხრა, უკადაგა მას და ტიბერიუს გაეცინა და უთხრა და რომ ეს ისეთივე სისულელია, რომ აი როგორც ახლა ეს კვერცხი, მაგიდაზე დუმას კვერცხი, რომ გაწითილდეს და მის თვალწინ გაწითილდეს კვერცხი. და ეს რაც შეიძლება წითელ კვერცხს, ახლა თქვენ მკითხეთ კიდე პასკასთან დაკავშირებით, ხო, პასკა ის არის. ანუ კვერცხთან არ არის საკუთრები რომ იყოს. არა, რა თქმა უნდა, წითელი უნდა იყოს. შემოკარგო, თუ ჩვენ გვინდა რომ შინაარსი ქონდეს, ქრისტეს სისხლით გამოსყიდური სამყარო შინაარსი ქონდეს, მაშინ წითლად უნდა შევღებოთ, რა თქმა უნდა. პასკას რაც შეიძლება, პასკა ის არის გაფუებული ცომით, გამომცხვარი ტკბილი ღვიძლი. თა რატომ არის ეს? იმიტომ რომ აი გაფუებული ცომი, აი ადრე ქრისტეს მოსვლამდე უფუარი ცომით ხდებოდა. აი სადღესასწაულს არიტუალო პურის გამოცხობა ებრაელებში, ხო? ქრისტეს მოსვლის შემდეგ ქრისტე და მისი მადლი და მადლის სული წმინდის არის სწორედ ის საფუარი სიმბოლოა ეს, რომელიც შეერია უკვე ამ ცომს და რომელმაც აი ესე გაზარდა და აღაფუნა, ასე ვთქვათ, ეს ცომი, ანუ ამას აი ეს სიმბოლო და ეს დატვირთვა აქვს. რაც შეიძლება ხა თვითონ სადღესასწაულს უფრას რომელიც თქვენ მკითხეთ. სანამ რა თქმა უნდა ხა ჩვენი ნება ახლა რა იქნება ეს აუცილებელი ატრიბუტები რა თქმა უნდა არის კვერცხი და პასკა, რომ ამას ეს საღდგომო სიმბოლიკა ჰქონდეს და ჩვენ გააზრებული ჰქონდეს, ანუ ეს უფრას რო შეხედა უკვე იქ იგრძნობოდეს, რომ ეს რა სუფრა, სუფრა სადაც მოთავსებულია წითელი კვერცხი და პასკა, უკვე იქ ყოველთვის გასაგებია, რომ ეს არის საღდგომო ტრაპეზი გაწყობილი, ხო, საღდგომო სუფრა. ანაცინი ხა ვის რა გაგვიხარდება ხა ტრადიციულად ხა ჩვენ გვაქვს ხომ რაღაცა ჩაკაფული ასე შეხში ასე შე უბრალოდ მე მინდა რომ აი კიდევ ერთხელ გავამოხილო ყურადღება რაზე ჩემ ძვირფასებო რომ კიდევ ერთხელ მინდა მივმართო ყოველას ჩვენს მაყურებელს რომ აი ძალიან მინდა ვთხოვო ყოველას რა რომ ნუ იქნება საჭმლის დღესასწაული, საღდგომო დღესასწაული რა. ეს არის აი მაგ ტრაგედია ხალხო რა. მე ბევრჯერ მითქვამს ხომ აი მარხვის დასაწყისშიც ვაფრთხილებ ხოლმე მოწმეებს, სადა ბოლოსკენაც რომ მივდივართ რა, რომ ეცადეთ რომ სწორად იმარხოთ. ყოველშეუმეებით ხოლმე რომ ერთი რომელიმე ვნება, ერთი რომელიმე ცოლდვა, მაუნეჩო ამოირჩიე. დაისახე მიზნად, თხოვე ღმერთს რომ შეგეციოს კონკრეტულად იმ ცოლვის გამოსყიდვაში, იმ ცოლვის დაძლევაში, დაჩოვის დაძლევაში. და თუ კი შენ ესე იქნები მომართული, თუ კი შენ კონკრეტული სულიერი მიზანი გექნება და ისე განულია მარხვას მომართული, მობილიზებული და შემართებით, ხო, ისე როგორც საჭიროა სულიერად, ხო? აუცილებლად იგრძნობ მე ალბომის სიხარულს ისე როგორც საჭიროა და უტყუარი ნიშანი სწორად განულილი მარხვისა არის ის, როდესაც გული წყდება იმაზე, რომ მარხვა დასრულდა. დიახ. იმიტომ რომ მარხოში სხვანაირად ხარ მობილიზებული. მე დამიჭირეთ რა ზუსტად ვიცი ჩემი გამოცდილებითაც ვიცი და კიდე ძალიან ბევრჭკვიან ადამიანთან ვისაუბრე. ნამდვილად ასეა რა, რომ კი შეიძლება შენ გიხარია ხა მეც მიხარია, თუმცა ის რაღაცა მონატრებულ საკვებს ჭამ, მაგრამ ამაზე მეტად გულდაწყვეტა უფრო არის ჩემში. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ მეც კი რომელიც ასულირო პირვა ზუსტად ვიცი რომ ის სილაღე უკვე ის მოშვება ის უკვე სულიერადაც გადონებს და საოცარი სიტყვებით
მინდა გითხრა და რაღაც შეიძლება დავასრულოთ კიდევ ცხრა ჩვენი საუბარი რომ იოანე ოქროპირი ამბობს ესეც საოცარ სიტყვებს რომელიც მინდა რომ ყველა მოწონე მოისმინოს დაიმახსოვრეთ ქრისტიანებო მარხვა რომ თავდება მაშინ იწყება მარხვა და რას ნიშნავს ეს მინდა რომ გამარტო ნახეთ მარხვა არ არის მხოლოდ რაღაცა გარკვეული საკვების და რაციონის ცვლილება ქრისტიანის მენიუში ეს სადღაც მეხუთე მეექვსე ხარისხოვანი მარხვა შენ ჩვენ ხორცილი საკვებისაგან რაღაც გემრიელი საკვებისაგან იმიტომ ვიკავებ თავს რომ სულიერი ვნებებისაგან თავი შეკავება ვისწავლოთ თუ ეს მიზანი არ ახლოს და ან ხორცილი საკვებისაგან თავი შეკავებას მაშინ აბსოლუტურად ფუჭია ეს მარხვა და ხორცილი საკვებით კი ვიხსნილებთ როდესაც მარხვა მთავრდება მაგრამ ცოდვებით არ უნდა გავიხსნილოთ და ამას გვეუბნება სწორედ იოანე ოქროპირი რომ გახსოვდეთ რომ ეს გახსნილება მხოლოდ და მხოლოდ ხორცე ხება რო კი მიირთვი მიიღე ანუ გეში შენი თავი გემრიელი მონატრებული საკვებით მაგრამ ნუ დაგავიწყდება რომ სულიერი მარხვა მთელი ცხოვრების განმავლობაში ძლდება რა თქმა უნდა რა თქმა უნდა სამწუხაროდ ბევრი უყურებს ასე და ძალიან დიდი მადლობა მოგესალმებით ამას მოსმენა შეიძლება უსასრულოდ კი აი ჩვენ მარცხი გასასრულებს სტანდე მოგესმენით ძალიან კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა მამასაბა ძალიან გიყვარხართ და თქვენი ყოველი სტუმრობა ჩვენთვის არის მარცხი ბედნიერება უბრალოდ მინდა რომ დასასრულ ადგომის წინოლე დღესასწაული დამდეგი ადგომის წინოლე დღესასწაული მიულოცო ჩვენს მაყურებელს, მთელ საქართველოს, ჩვენს ქვეყანას და ინებს უფალმა ჩვენი ქვეყნის სულიერი აღდგომა და განახლება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ძალიან დიდი მადლობა.